ჯანდაცვის ხარჯების ზრდა და ბიუჯეტის ყოველწლიური დეფიციტი არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. ეს არის ბევრი ქვეყნის გამოწვევა და დღეს მსოფლიო სწორედ ეძებს ისეთ მექანიზმებს, რომ როგორ მოაგვაროს ეს პრობლემა. 520 დადგენილება სწორედ ამ ჭრილში უნდა გამიხილოთ, იმიტომ რომ მისი უმთავრესი მიზანი გახდათ ხარჯების შეკავება და ხარისხი. თუმცა არათანმიმდევრულად დაიგეგმა, ფაქტიურად სახელმწიფომ დაიწყო იმ ნაბიჯით, რომლითაც დაემთავრებინა ეს პროცესი. ეს არის მრავალეტაპიანი პროცესი და უპირველესად სახელმწიფოს უნდა განესაზღვრა სტანდარტი, ანუ უნდა შეექმნა სათანადო ინდიკატორი, რომლის მეშვეობით შეაფასებდა იმ სამედიცინო ორგანიზაციებს, რომლებიც მონაწილეობას მიიღებდნენ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. მე ხას უსვამ, ეს იქნებოდა შეზღუდული რაოდენობა სამედიცინო ორგანიზაციების და არა ყველა, როგორც ეს დღეს ხდება საქართველოში. ფაქტიურად დღეს საქართველოში 59%-ია საწოლების დატვირთვა. ამ დროს საერთაშორისო სტანდარტით ეს უნდა იყოს მინიმუმ 80% მაინც. მე იმიტომ უსვამ ხას საწოლების დატვირთვას, როგორც ერთ მთავარ ინდიკატორს, რომ საწოლების არასათანადო დატვირთვა ზრდის ხარჯებს და ამცირებს ხარისხს. რადგან პატარა კლინიკებს არ აქვს სათანადო შესაძლებლობა, რომ ინვესტირება მოახდინონ მაღალ ტექნოლოგიურ სამედიცინო მოწყობილობებში. საერთოდ განავითარონ თავიანთი კლინიკა. ასევე პატარა კლინიკებში უფრო მეტია ადმინისტრაციული ხარჯები და იმიტომ რომ ყველა კლინიკა მოითხოვს სათანადო მენეჯერებს, ცხადია ეს ზრდის ხარჯებს და ამცირებს ხარისხს. ამის აპირისპიროდ სხვილ სამედიცინო ორგანიზაციებს აქვთ ეკონომიკის მთავარი პრინციპი, რაც არის მასშტაბის ეკონომია. ანუ რაც გულისხმობს, რომ რაც უფრო სხვილია სამედიცინო ორგანიზაცია, მით უფრო სათანადო ხარისხით, მცირე ხარჯებით შეუძლია უფრო მეტი სერვისების წარმოება. ასევე მათ აქვთ სათანადო შესაძლებლობა, რომ მოახდინონ ინვესტირება მაღალ ტექნოლოგიურ სამედიცინო მოწყობილობებში. ამის შემდეგ უკვე ამ სტანდარტის შემდეგ სახელმწიფოს უნდა განეხორციელებინა სელექტიური კონტრაქტირება სამედიცინო ორგანიზაციების. ანუ ყველას კი არ ჩართავდა როგორც დღეს არის, არამედ შეარჩევდა სათანადო ხარისხის და სათანადო დონის სამედიცინო ორგანიზაციებს. ეს ორი ეტაპი ალბათ საკმარისი იქნებოდა, რომ ჩვენ მიგვიღო გარკვეული ეკონომია, რომ ჩვენ მიგვიღო ხარჯების შეკავება და სახელმწიფო შეიძლება არ დასჭირებოდა იმ არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმა, რაც დაკავშირებულია ზოგიერთი ნოზოლოგიის შემცირებულ ტარიფიკაციასთან. ბრუნდებით ეთერში, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარია ბატონ თენგიზ ვერულავა, ჯანდაცვის პოლიტიკის სპეციალისტი, საღამოშიტობის ბატონ თენგიზ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ამ საინტერესო ბლოგისთვის და ამ თემაზე საუბრისთვის. მოდი პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ თუ იმ ლოგიკას მივყვებით, რომელიც იყო განვითარებული ბლოგში, რომ პროცესი პირიქით დაიწყო, ანუ პრინციპში შეიძლება ითქვას ბოლოდან დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დავახასიათოს როგორც პოზიტიური მოვლენა, რა შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს იმან, რომ ჩვენ ეს პროცესი ბოლოდან დავიწყეთ და არ გავიარეთ ის ეტაპები, რომელი ეტაპებიც გასავლელი იყო იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში აქამდე მივსულიყავით. მინდა დავიწყო, რომ კიდევ ერთხელ გავუსვა ხაზი, ეს გადაწყვეტილება იყო პოზიტიური გადაწყვეტილება, სწორი გადაწყვეტილება, თუმცა არ იყო დაგეგმილი ისე როგორც ეს არის საჭირო, ანუ არათანმიმდევრული იყო და გარკვეული ეტაპები არ იყო ისე გაწერილი, როგორც ეს სოფლიო პრაქტიკა გვიჩვენებს. რამდენად შეიძლება ზუსტად ეს ამას გულისხმობდა ჩემი კითხვაც, რომ რამდენად შეიძლება არასწორად დაგეგმილმა სწორმა გადაწყვეტილებამ სასიკეთო შედეგამდე მიგვიყვანოს. ცხადია ეს არ მიგვიყვანს იმ შედეგამდე, რამაც უნდა მიგვიყვანოს და უმთავრესი მიზანი ცხადია ეს არის ხარჯების შეკავება, ხარისხი და ასევე მინდა გამოვყო პაციენტის პირდაპირი გადახდების, ანუ ჯიბიდან გადახდების შემცირება, ესეც ერთ-ერთი მიზანი არის სელექტიური კონტრაქტირების. და ამას ჩვენ ისე ვერ განხორციელდება თუ არ დავიცავთ იმ ეტაპებს, იმ ფაზებს,
რაც საერთოდ აქვს პრაქტიკაში მსოფლიოს. ეს ხო გამოჩვენის ხო ჯერ ხარისხის სტანდარტის დადგენას არა? უმთავრესად ეს უნდა დაწყებული იყოს სწორედ სტანდარტით, სახელმწიფომ უნდა შეადგინოს სტანდარტი, რომლითაც შეაფასებს სამედიცინო ორგანიზაციას. უმთავრესი მიზანი რა არის? რომ მხოლოდ შეზღუდული რაოდენობა შეარჩიოს სამედიცინო დაწესებულებების, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას საყოველთაო ჯანდაცვაში. და არა ყველა. ეს ყველა მთელ მსოფლიოში ესეთი პრაქტიკა არის. და ამისათვის უნდა შექმნას სტანდარტი. ეს სტანდარტი არის ხარისხის სტანდარტები, არის საწოთა დატვირთვა, სათანადო აღჭურვილობა დანადგარები. ეს გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ სახელმწიფომ სელექტიურად აირჩიოს სათანადო დონის და ხარისხის დაწესებულებები და შეზღუდული რაოდენობა. იმიტომ რომ დღეს რა მდგომარეობა, თქვენს გვაქვს უამრავი პატარ-პატარა კლინიკები, ახლა სტატისტიკაც არსებობს, რომ უკანასკნელი ბოლო წლებში ფაქტიურად 43 კლინიკური ერთეულით გაიზარდა რაოდენობა და 272 ტამდე მივიდა, რაც ერთ-ერთ პირველ ადგილზე ვარ მსოფლიოში. ეს იცით რა როგორი ნეგატიური მოვლენა არის ჯანდაცვაში, რომ გვინდა რომ აგვიხსნათ, იმიტომ რომ თქვა მთლიანად ოპოზიციური სპექტრი, მთლიანად ასე თქვა ჩვენი ასე თქვა დისკურსი საზოგადოებრივი. არა მხოლოდ ოპოზიციური სპექტრი, პრინციპში დამკვიდრებული და დომინანტი ეკონომიკური რწმენა. ხო, რწმენა ამბობს, რომ კონკურენციას გაზრდის ეს. ანუ რატომ არის ჯანდაცვა განსხვავებულად სპეციფიკური ასე თქვა სფერო და რატომ არ მუშაობს იქ მსგავსი რაოდენობრივი კონკურენცია? ეგ რო აგვიხსნათ კარგად. უმთავრესი პრინციპი ეკონომიკის არის ჩვეულებრივი ბაზრის, რომ მოთხოვნა განსაზღვრავს მიწოდებას. აი როგორც ფიზიკაში არის კანონი აინშტაინის, და მთელი აქ მედიცინაში ეს არის ჩვეულებრივ ბაზარზე ეს არის კანონი უმთავრესი. ეს კანონი არ მოქმედებს სამედიცინო ბაზარზე. აქ მოთხოვნა კი არ განსაზღვრავს მიწოდებას, არამედ პირიქით. პაციენტს ვერ ექნება ინფორმაცია რომ მოთხოვნა შექმნას. იქით კი მივიდიო რომ პირიქით მიმწოდებელი განსაზღვრავს მოთხოვნას. ბაზარის სამედიცინო მედიცინა არ ბრუნავს პაციენტის გარშემო. მედიცინაში უმთავრესად ექიმის გარშემო ბრუნავს, იმიტომ რომ მიმწოდებელი ანუ ექიმი ანუ პროვაიდერი განსაზღვრავს მოთხოვნას, განსაზღვრავს თუ რამდენი სამედიცინო ჩარეები არის საჭირო, თუ რამდენი medikamente, ეს ქმნის ნეგატიურ სტიმულებს. ეს მთელი სოფლიოს პრობლემა არ არის. ანუ რეალურად პაციენტის მოთხოვნა არ არის დამოკიდებული მის გადაწყვეტილებაზე. ის საჭიროებას უმთავრესად დამოკიდებული არის პროვაიდერზე და ეს ჩვეულებრივ ბაზარზე აბსოლუტურად განსხვავდება. ეს არ არის, ამიტომაც არ არის ეს ჩვეულებრივ, ეს დამტკიცებული უბრალოდ ჩვენთან არის რაღაც ესეთი მიდგომა, ინერციით გადმოვიდეს მიდგომა სხვა შორის ამ მთავრობაშიც, რომ ბაზარი განსაზღვრავს ყველაფერს, ბაზარი დაარეგულირებს ყველაფერს. ამ დროს ელემენტარულად ჯანდაცვის ეკონომიკა, რაც ყველა ქვეყანაში ლაპარაკობს, რომ ჩვეულებრივ მედიცინა, საერთოდ მედიცინაში არ მოქმედებს ჩვეულებრივ ბაზრის კანონები. და აქედან გამომდინარე ლაპარაკობ, რომ აქ საჭირო არის სელექტიური კონტრაქტირება და საერთოდ ეს რომ ნეგატიური სტიმულები უფრო წინა პლანზე არის სამედიცინო ბაზარზე, ეს მოითხოვს სახელმწიფოს მარეგულირებელ როლს, სახელმწიფოს ჩარევებს, იმიტომ რომ უნდა დაარეგულიროს, მან გარკვეულწილად შეამციროს ეს ნეგატიური სტიმულები. და ნეგატიური სტიმულის შემცირების ერთ-ერთი მექანიზმი ხარჯების შეკავების დროს გახავს სწორედ სათანადო სტანდარტის დაწესება, რომ მან შემოიყვანოს არა ყველა სამედიცინო დაწესებულება სახელმწიფო პროგრამის განხორციელებაში, არამედ სელექტიურად შეარჩიოს სამედიცინო დაწესებულების გარკვეული რაოდენობა. ხა ჩვეულებრივ ბაზარზე თვითონ ბიზნესი არ არის დამოკიდებული უმთავრესად სახელმწიფო ბიუჯეტზე. იქ თვითონ აქ ეს გარანტირებული თანხა ეს. ეს 43 კლინიკა, რაც მე ვთქვი, იმიტომ შეიქმნა უმთავრესად რომ სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსება ქონებოდა. ამიტომაც ქმნის სახელმწიფო გარკვეულ რეგულაციებს და რომ შეზღუდოს მათ უფლება აქვს შემოვიდეს ბაზარზე ჩვეულებრივად, მაგრამ მათ შესაძლოა სხვა დაფინანსების წყაროებით იმუშაონ და რომ ასე ვთქვათ ბოდიში რომ ამ სიტყვას ვიყენებ, მაგრამ სხვანაირად ვერ აღვწევ, ეს პარაზიტული მდგომარეობა უნდა შეიქმნას ბაზარზე, რომელიც ვერ შექმნის ხარისხს, რომელიც აუცილებლად მიყვას კრიზისთან, ხო? რასაკვირველია ეს ბიდის ხარისხთან, სტანდარტი, სათანადო ხარისხი და სათანადო საწოთა დატვირთვა. ჩვენთან სტატისტიკა არსებობს, რომ საქართველოში 59%-ით არის დატვირთული საწოთა. ეს რატო არის გამოწვეული? იმიტომ რომ არის უამრავი კლინიკები და სათანადოდ ვერ იტვირთება, ანუ სახელმწიფოს თანხა გადანაწილდა სხვა
პატარ-პატარა კლინიკაზე და ამ დროს ჩვეულებრივი ეკონომიკის პრინციპიც არის მასშტაბის ეკონომია, ხო, სადაც მსხვილი საავადმყოფოებს აქვთ უფრო მეტი შესაძლებლობა, რომ სათანადო ხარისხით მცირე ხარჯებით უფრო მეტი სერვისები განახორციელოს. სწორედ ეს უნდა სახელმწიფოს თქვენ ბაზარზე საუბრობთ და რომ ჯანდაცვის სექტორი არ არის კლასიკურად საბაზრო პროდუქტი, ესე ვთქვათ და სერვისი. ანუ საქართველოს რამდენადაც მე ვიცი ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა იმ მხრივ რომ ჯანდაცვის სექტორი მთლიანად მოუგებაზე ორიენტირებული კლინიკებისგან შედგება და სამედიცინო დაწესებულებების სხვადასხვანაირად, ხო? თქვენ ნაშრომს ვკითხულობდით და თქვენ საუბრობთ ამ არამომგებიანი ტიპის საწარმო ტიპის სამედიცინო დაწესებულებებზე. აი ამაზე რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვით ასე რომ საერთოდ ქართული სინამდვილე მედიცინაში ზოგიერთი ბევრი ხაზი ფაქტიურად არ მიყვება ევროპის ხაზს ან მსოფლიო გამოცდილებას. ზოგჯერ ფიქრობთ რომ სადღაც მარსიანელური რაღაც ისეთი გამონაკლისები გვაქვს. აი თუნდაც რო ავიღოთ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი მესაკუთრეობის ფორმები სამედიცინო ორგანიზაციების ეს აბსოლუტურად არ შეესაბამება არანაირ ევროპულ გამოცდილებას. ჩვენ გვაქვს 98-97% ყველა კერძო მომგებიანი საავადმყოფოები. ამ დროს ევროპის ქვეყნებში ეს არის 80% სამედიცინო ორგანიზაციების არამომგებიანი სახელმწიფო ან მუნიციპალური საავადმყოფოები. თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს არის 57% არაკომერციული საავადმყოფოები და ეს არის თვითონ მედიცინამ შექმნა, მედიცინის ბუნებამ შექმნა, ჯანდაცვის ბუნებამ შექმნა ასეთი მოცემულობა, რომელსაც ვერ გაექცევით და ჩვენც ვერ გავექცევით. ახლა დადგა სწორედ აი ეს მომენტი, როდესაც ქართულმა ჯანდაცვამ დაიწყო ფიქრი სწორედ იმ პრობლემებზე, დაშვებულ შეცდომებზე, რომლებიც ფაქტურად დაგროვდა. აი თუნდაც ის რომ დღეს აქცენტი კეთდება აი რესპუბლიკურ საავადმყოფოს გაძლიერებაზე, ესეც მეტყველებს იმაზე, რომ სახელმწიფოს არ აქვს თავისი პოლიტიკის განმახორციელებელი ინსტიტუტები და ფაქტურად არის აი კერძო მომგებიანი მოდით აი კარგად რომ ესმოდეს მოსახლეობას ხომ თქვათ ეს პრივატიზაციის ნაწილი იქნება ეს თუ რაღაცა არაპროფილური უბრალოდ არა მომგებიანი დაწესებულებების არსებობა და ასე შემდეგ ხომ კონკრეტულად პაციენტისთვის რა სიკეთეზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში ანუ რა სიკეთეს არიან დღეს მოკლებულნი იმ არსებულ რეალობაში და რა სიკეთეზე ვსაუბრობთ როდესაც ვსაუბრობთ თქვათ არამომგებიან საწარმოებებზე როდესაც ვსაუბრობთ ამ სელექციურ კონტრაქტებზე როდესაც ვსაუბრობთ აი ამ თქვათ დაფინანსების მექანიზმზე და გამსხვილებული საავადმყოფოებთან დადებულ კონტრაქტებზე და ასე შემდეგ და ხარისხის სტანდარტზე გრძელი საუბრო არის, მაგრამ შევეცდები მოკლედ განსაზღვრო. აქ სხვადასხვა ასპექტებია. პირველი ასპექტი ეს არის არაკომერციულ საავადმყოფოებთან მიმართებით პაციენტის დამოკიდებულება. ამაზე უამრავი კვლევები არსებობს. ერთ-ერთი კვლევა, რომელიც საუბრობს დადებით მომენტზე პაციენტის მხრიდან, გახლავთ ის, რომ სამედიცინო ბაზარზე თქვით, რომ არის უფრო ინფორმაციის ასიმეტრია, სადაც პაციენტს ფაქტიურად დაბალი ინფორმაცია აქვს შესაძლებელი სამედიცინო ჩარევების შესახებ. ამ დროს პაციენტმა ასევე იცის, რომ როდესაც ხედავს, რომ ეს არის მომგებიანი კლინიკური დაწესებულება, მას აქვს ესეთი სიგნალი, რომ უფრო მეტად ასე რომ ვთქვა, ჭალებში გაღლეტავენ სამედიცინო ორგანიზაციები. იმიტომ რომ მას ფაქტიურად არანაირი ინფორმაცია არ აქვს, ბერკეტი არ აქვს, თვითონ განსაზღვროს სერვისები. ეს ყველაფერი უნდა განსაზღვროს პროვაიდერმა, ანუ თვითონ ექიმმა. მაგრამ როდესაც ხედავს მეორე მხარეს, რომ ეს არის არამომგებიანი დაწესებულება, მაშინ უფრო აქვს ნდობის სიგნალი და მისთვის უფრო მისაღები არის, რომ უფრო მეტად მიიღოს არამომგებიან საავადმყოფოში და ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ის არის, რომ პაციენტები ირჩევენ არამომგებიან საავადმყოფოებს, აი საზღვარგარეთ, სწორედ ეს ნდობის სიგნალი გახლავთ, რაც აკლია სამედიცინო ბაზარს აი პაციენტებისათვის და ისინი უფრო მეტად მიმართავენ აი არაკომერციულ საავადმყოფოებს. ახლა რაც შეეხება მეორე კითხვას, აი სელექტიური კონტრაქტირების დადებითი როლი პაციენტთან მიმართებით. ეს უმთავრესად გახლავთ რამოდენიმე პლანი, რამოდენიმე კომპონენტი არის. ერთი კომპონენტი გახლავთ ის, რომ სელექტიური კონტრაქტირების დროს სახელმწიფო თხოვლობს, აი დავუშვათ ტარიფების გათანაბრება რას გულისხმობს. სახელმწიფო უდებს ტარიფს
პროვაიდერ საავადმყოფოს გარკვეულ თანხაზე და ეუბნება, რომ თუ დაუშვათ ჩემ მიერ განსაზღვრული ტარიფს აღემატება თქვენ მიერ განსაზღვრული ტარიფი, ეს სხვაობა თქვენ არ უნდა გადაახტევინოთ პაციენტს. ეს არის ის არის მეც ვთქვი, თავიდან ერთ-ერთი მიზანი, რომ ჯიბიდან გადახტები, ანუ პირდაპირ გადახტები შემცირდეს პაციენტის თანამონაწილეობა შემცირდეს. ევროპის ქვეყნებში ამ პრაქტიკას იყენებენ. ეს არის სწორედ განფასება, ეს არის სწორედ ტარიფიკაცია. ახლა ჩაგეკითხებით და ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ როდესაც სახელმწიფო თავის თავზე იღებს ხოლმე ხარჯებს, ამ შემთხვევაში საყოველთაო ჯანდაცვის სახით, რაც თქვენ ნათარჩენიშეთ, რომ ეს ამცირებს ჯიბის დანახარჯებს. მთელი შეტევა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში იდეოლოგიური შეტევა, მთელი საზოგადოებრივი სპექტრიდან არის ის, რომ ეს სისტემა ამიტომ არის ხარჯეფექტური. სინამდვილეში მე როგორც ხვდები, ჯანდაცვის ხარჯეფექტურობა ითვლება სხვანაირად. ანუ რამდენია თლიანად ეკონომიკაში ჯანდაცვაში დახარჯული ხარჯები, ხო, როგორც სახელმწიფო შემთხვევაში, ასევე კერძო შემთხვევაში. და საყოველთაო ჯანდაცვა ამ კუთხით გამოდის უფრო ხარჯეფექტური. მიუხედავად იმისა, შეიძლება საყოველთაო ჯანდაცვის დეპარტამენტის ხარჯი ბიუჯეტი იზრდებოდეს წლის განმავლობაში, ხო, თქვა, გაითვალა ამდენი მილიონი, მაგრამ დაჭირდა უფრო მეტის, ასე ვთქვათ, დამატება. მაგრამ ეს ხო საერთო ჯამში მაინც ამცირებს ამ კერძო დანახარჯებს. და ამ კუთხით რატო ვერ ხდება ხო, სულ დანახარჯებს. თუ საყოველთაო ჯანდაცვა ძალიან კარგი კითხვა. დაცვა რატო ვერ ხდება, თუნდაც იდეოლოგიური ამის. ეს არის ძალიან კარგი კითხვა და სწორედ აქეთ დამეწყო ამაზე საუბარი, რომ ყოველწლიურად იზრდება სახელმწიფო დანახარჯები ჯანდაცვაში 1.40 მილიონი გახდა უკვე სახელმწიფო დანახარჯი. ფაქტიურად ჩვენ მქონდა 450 მილიონი აიგე. გაორმაგ და გასამაგდა და უნდა მოველოდეთ, რომ უნდა შემცირდეს ჯიბიდან გადახტები. ხო, პარალელურად არ ხდება ეს, იმდენად არ ხდება. ცხადია, სადღაც 85%-დან შემცირდა 55%-მდე. ცირცადი წამლების ფასის გამო რამდენადაც მე ასევე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის გაფართოებით შეამცირა ხარჯები და ცხადია ეს დადებითი მოვლენა, მაგრამ უფრო მეტად უნდა შემცირებულიყო და რო არ მცირდება ფასის გამონარჩუნდება, მე მგონი ეს ჯიბიდან გადახტა მაღალ დონეზე. ეს კი და სხვა კიდევ არის ერთ-ერთი მომენტი არსად ჯიბიდან გადახტები რომ შენარჩუნდა არის ის რომ თანაგადახტები საავადმყოფოების მხრიდან დაურეგულირებელია სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება საავადმყოფომ დააწესოს 20%, 30, 50,000 ლარი ფაქტიურად დაურეგულირებელი. ევროპის ქვეყნებში არსებობს რამოდენიმე მიდგომა. შეიძლება უთხრას უარი რომ არაფერი არ უნდა დაამატოს აი ამ ტარიფს, რაცაც მე ვადგენ. მეორე მიდგომა რომ რაღაც გარკვეულ ჭერს უწესებს და ეუბნება რომ აი ამ პროცენტის ზემოთ არ უნდა გადაიხადოს პაციენტმა. ახლა ამას ვლაპარაკობ, ეს ევროპის ქვეყნებში ამ სამინისტროს როგორც მარეგულირებელ ორგანოს აქვს ძალაუფლება. აი ეს არის მთავარი. ჩვენთან ესეთი ძალაუფლება როგორ უნდა გქონდეს, როდესაც 98% შენი ინსტიტუტების არის ფაქტიურად კერძო მომგებიანი. იქ სწორედ იმიტომ შეიქმნა 80% ევროპაში არაკომერციული საავადმყოფოებიან გარკვეული მაღალი წილი სახელმწიფო და მუნიციპალური საავადმყოფოების, რომ სამინისტრო როდესაც გარკვეულ პოლიტიკას ატარებს, მას უნდა დაეთანხმოს პროვაიდერები იმ თვალსაზრისით, რომ ეს საავადმყოფოები არაკომერციული საავადმყოფოები განთავისუფლებული არიან გადასახადებისაგან და აქვს შეღავათები, საგადასახადო შეღავათები. ხა წარმოგიდგენთ, სულ მსოფლიოში არის დაახლოებით 6.5 ტრილიონი დოლარი ინდუსტრია მთელი ჯანდაცვის. რომ ეს გარკვეული ნაწილი გაანთავისუფლო საგადასახადო შემოსავლებისაგან, ხო? სახელმწიფო ეუბნება, რომ თქვენ განთავისუფლებთ, მაგრამ თქვენ უნდა გამოგიყენოთ რაღაც გარკვეული პოლიტიკის გასატარებლად. ცხადია ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი მხოლოდ არაკომერციული ან სახელმწიფო არის ამ საავადმყოფოში. ცხადია არის 18% კერძო მომგებიანი საავადმყოფოებისა, სადაც არის გარკვეული სხვა სერვისები და არის კონკურენცია. აი ეს არ გვაქვს ჩვენ. აქ ფაქტიურად საქართველოში არის მხოლოდ კერძო მომგებიან საავადმყოფოებს შორის კონკურენცია და არ აქვს ძალაუფლება სახელმწიფოს. აი თუნდაც დღეს როდესაც განახორციელა ტარიფიკაცია და გათანაბრება, შეიძლება პირი შეკრან ყველა კერძო მომგებიან საავადმყოფოებმა თქვას, რომ ჩვენ არ მივიღებთ ამას. ამიტომაც არის, რომ ფორსირებლად დღეს დგება საკითხი, რომ თუნდაც იგივე ზოგიერთ საავადმყოფო, იგივე რესპუბლიკური საავადმყოფოს რაღაც გააძლიერონ და რაღაც დასაყრდენი კონდეს პოლიტიკის. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ რესპუბლიკურ საავადმყოფოს მისცეს კონტრაქტირება. შეიძლება მისცეს სხვა საავადმყოფოებს
და უნდა მისცეს სხვა საავადმყოფოებს, იმიტომ რომ არის პაციენტის არჩევანის თავისუფლება, მაგრამ შედარების საშუალება მისცეს პაციენტს, რომ იქ არაფერს არ დაამატებს, აქ კი ბატონო შეიძლება დაამატოს. ესეთი სისტემური მიდგომები ჩვენთან ფაქტიურად არ არის, ანუ ჩვენთან ინსტიტუტები არ არის, ჩვენთან სტრუქტურები არ არის, ის რაც სოფლიო პრაქტიკაში არის მიღებული და ჩვენ ზოგიერთ სფეროში ფაქტიურად არ ამოვარდნილი, არანაირად არ მივდევთ იმ აპრიორი ევიდენს, იმ დაუშვათ საფუძვლებს, რომლითაც ვითარდება მედიცინა. ეს ყოველთვის დაგვხვდება წინ, ყოველთვის აი როდესაც დაუშვათ ახლა დაგვიდგა ხო ესეთი კრიზისული მომენტები, ესეთი კრიზისული მომენტები ჩვენ ერთი წლის წინ ლაპარაკობდით ზუსტად ამაზე, აი დადგა, კიდევ დადგება იგივე მომენტი, იმიტომ რომ თუ არ შეესაბამება გარკვეულ სტრუქტურას, თუ არ შეესაბამება გარკვეულ იმ მოცემულობას, რაც სოფლიოს პრაქტიკაში აქვს, ყოველთვის დგება ასეთი გამოვალი კრიზისები. დიდი მადლობა ამ საკითხზე საუბრისთვის, იმიტომ რომ მე მგონია რომ მიუხედავად იმ ცხარე კამათისა პოლიტიკურ რეალობაში იმ თემაზე მეტად ადამიანებს საკუთარი ჯანმრთელობა, საკუთარი სოციალური მდგომარეობა დასაქმება და მსგავსი ტიპის პრობლემები ადარდებთ, ვიდრე ამა თუ იმ საარჩევნო მოდელით, რომელიმე პოლიტიკური პარტია შევა თუ არა პარლამენტში. თუმცა ცხადია, იმას თავისი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმდენად, რამდენადაც თქვათ, ჩვენ უბრალოდ დრო არ აგვაქვს, თორე კიდე შეიძლება ლაპარაკი იგივე დიარჯის მეთოდზე, რომელიც ფაქტურად არის განფასების მეთოდი, რომელიც აუცილებლად შეგვიძლია შემდეგ გადაცემებში ამ შევეხოთ, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია, მათ შორის თუ პოლიტიკურ პარტიებიც ამავდროულად შეეხებიან ხოლმე ამ ტიპის საკითხებს, არ იქნება ურიგო. ღამემშვიდობის, გემშვიდობებით, ეს თავისუფალი ხედვა იყო, შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. კარგად ბრძანდებოდეთ.